მოგესალმებით ძურფასო ტელემაყურებლებო, ისტორიის გაკვეთილი კლავეთერშია, მე გახლავართ მისი ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი თამარ ბელქანია. ჩვენ დაუწყეთ ახალი სეზონი. ახალი სეზონის განმავლობაში ვეცდებით, რომ ვისაუბროთ საქართველოს ისტორიაზე და არა მარტო საქართველოს ისტორიაზე. ასევე გაგაცნოთ ადამიანები, რომლებსაც თქვენ რა თქმა უნდა იცნობთ, მაგრამ უცნობი ისტორიკოსებიც, ახალგაზრდა ისტორიკოსებიც, რომლებიც თავისი ღირებული კვლევებით ნამდვილად ახალ სიტყვას იტყვიან ისტორიაში. ზოგადად მინდა ვისაუბროთ, თუ რა არის ისტორია. ისტორია ეს არის რაღაც განყენებული, ხელუხლებელი წერილობითი ძეგლი, თუ ეს არის ცოცხალი ორგანიზმი, რომელიც განუწყვეტლივ საჭიროებს ახალი ინფორმაციით, ახალი დოკუმენტებით, ახალი კვლევებით, ახალი აღმოჩენებით საზრდოობას. ეს არის გუშინდელი დღე, თუ ეს არის სამი დრო ერთ ისტორიაში. ჩვენ ვისაუბრეთ იმ ქვეყნის ისტორიაზეც, რომელსაც გარკვეული კავშირები აქვს საქართველოსთანაც. მაგალითისთვის ეს ამ შემთხვევაში, დღევანდელ შემთხვევაში, ეს იქნება უკრაინის ისტორია, გასაგები მიზეზების გამო. ეს არის პოსტსაბჭოთა ქვეყანა, რომელმაც იგივე მიდგომები გინდა პოლიტიკური, გინდა ეკონომიკური, გინდა კულტურული, სოციალური, თუ გინდა მეცნიერებასთან მიმართებაში გამოიარა როგორც საქართველომ. იმ დოზით ხდებოდა იმ ქვეყნის ისტორიაშიც ისტორიის გაყალბება, შესაბამისად საკმაოდ ცუდ შედეგამდე მივედით. მე გეტყვით, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიკოსი, დოქტორანტი გიორგი ცომაია, რომელიც ეხლახან ჩამოვიდა უკრაინიდან. ის კიევში გახლდათ რუსთაველის ფონდის დაფინანსები და საინტერესოა ის, რომ პირველ ჯერზე ის ქვეყანაში არ შეუშვეს, რადგან როგორც თავად აღნიშნა, ვერ დაასაბუთა თუ რატომ უნდოდა უკრაინის ტერიტორიაზე შესვლა. ბუნებრივია, უცნაურია, მაგრამ მეორე ჯერზე, როგორც ჩანს, მანეს შეძლო. ამიტომ წარმოგიდგენ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარს, ბატონ გიორგი ცომაიას. თემა, რომელზე თქვენ მუშაობთ და რომლის გამოც თქვენ იყავით უკრაინაში, კერძოდ კიევში, ეს არის უკრაინული ნაციონალიზმი. საინტერესოა ისიც, რომ თქვენ, როგორც ძანეთ, სამ სხვადასხვა არქივში მუშაობთ. ეს არის უშიშროების არქივი, ეს არის სამოქალაქო განვითარების არქივი და ეს არის ხელისუფლების ორგანოების არქივი. მე რამდენადაც მახსოვს უშიშროების არქივი უკრაინაში, არის უფასო თუ არ ცდები? არ შემიძლია არ კითხოთ, რა ხდება დღეს უკრაინაში? უკრაინაში ახლა ხდება გამოუცხადებელი ომი ტერორისტული ორგანიზაციებთან, რომელიც ამარაგებს იარაღით, ახალი ადამიანებით, ახალი მებრძოლებით გვერდით მყოფი ბირთვული მქონის იარაღის სახელმწიფო რუსეთი. აი ეს ხდება ახლა უკრაინაში. ხო, ძალიან რთული. ნამდვილად რთული. მაგრამ უკრაინელების ასე ვთქვათ, ქებისთვის მინდა ვთქვა, რომ არც ხელებს არ ყრიან პირიქით, ორიენტირებული, როგორც არის ახლა, ორიენტირებული არიან გამარჯვებაზე, ძალიან პატრიოტული სურვილი ძალიან არის, ძალიან ხმამაღლა, ძალიან მაღალ დონეზე არის და ვისაც არ შეუძლია მაგალითად ომში მონაწილეობა სხვადასხვა მიზეზების გამო, ასე თუ ისე ეხმარება უკრაინულ სამხედრო ნაწილებს, უკრაინულ ჯარს და დამოუკიდებელ ბატალიონებს, რომელიც ახლა ძირითად როლს თამაშობენ ახლა ამ კონფლიქტში. გიორგი, პრაქტიკულად ჩვენ ვართ შუაგულ ევროპაში, ნუ ევროპაში მაყურებლები ომის, ხო? რეალურად. და მხოლოდ მაყურებლები სამწუხაროდ. თქვენ აი ახლა იქ ამ ხნის განმავლობაში რა, როგორ შეამჩნიეთ, რამდენად მათ აქვთ გააზრებული რა პრობლემის წინაშე დგანან? ეს პრინციპში გააკეთეს, როგორ გითხრათ, იცით, ის რაც ხდება ახლა უკრაინაში, ხო, ანალოგი და პარალელი შეგვიძლია გავაღოთ უფრო აფხაზეთის ომთან. იქაც ჩვენ ვებრძოდით ადგილობრივ, ანუ რუსეთ-საქართველოს იმ პერიოდში, როდესაც აფხაზეთი წარმოიქმნა. დიახ. აქ როგორც აფხაზეთში ჩვენ საქმე მქონდა ვითომ ადგილობრივ სეპარატისტთან, რომელიც მხარს უჭერდა სხვადასხვა სახის და სხვადასხვა კუთვნილებიდან ჩამოსული დაქირავებული მეომრები და სხვადასხვა სახის განგსტერები და ასე შემდეგ. და ჩვენთვის სამწუხაროდ ვერ მოახერხეთ ამის მოგიერება, ვერ გამევარჯვეთ. როგორც უყურებ ახლა უკრაინაში,
გამარჯვების შანსი ნამდვილად აქვს. თუმცა მე ნამდვილად შემიძლია ვთქვა სულ პასუხისმგებლობით, რომ ეს გამარჯობა უკრაინელებს ძვირი დაუჭირდებათ. ნამდვილად. ხო, ძალიან რთული სათქმელია. აი თქვენ ბრძანეთ, აი როცა ჩვენ სანამ ჩვენ დავიწყებდით საუბარს, თქვენ თქვით რომ უკრაინაში ძალიან უკრაინა კორუფციაში ძირებოდაო თქვენ. ნამდვილად, ნამდვილად. ძალიან დამაინტერესა, რა ტიპის კორუფცია იყო უკრაინაში? აი მანამ სანამ უკვე საბრძოლო მოქმედებაზე გადავიდოდა ქვეყანა, ხო? აი რა ტიპის კორუფციაზე იყო? რა მოუვიდათ უკრაინელებს ყელში? უკრაინელებს მოუვიდათ ყელში, მოუვიდათ კორუფცია, როგორც მე უკვე თქვენ თვით ბრძანეთ და უკანონობა. ამ სიტყვის სრული გაგებით. მაგალითად, ეს იანუკოვიჩის პერიოდზეა საუბარი? დიახ, რა თქმა უნდა, იანუკოვიჩის პერიოდზე. იანუკოვიჩი თვითონ წარმოშობით არის დონეცკიდან. დიახ. და როდესაც ის გახდა. ამას აქვს მნიშვნელობა, ვინ საიდან არის, რომელი რეგიონიდან? ამ შემთხვევაში კი. იანუკოვიჩი წარმოშობით დონეცკიდან არის, დონეცკელი და როდესაც ის გახდა უკრაინის პრეზიდენტი, ახლა გასაგებია, რომ თავისი გუნდი წამოიყვანა დონეცკიდან და მას შემდეგ, როდესაც დამთავრდა საპრეზიდენტო არჩევნები, ინაუგურაცია, ქვეყანამ წალეყა, როგორც მე გვქვი, კორუფცია და არა უკანონობა. აქ სოციალურ კორუფციაზეა საუბარი, ეკონომიკურ კორუფციაზე თუ აი რა? ყველანაირი სახის კორუფცია, რასაც შეიძლება და რასაც შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, ყველა ეს სახე ხდებოდა უკრაინაში. რეალდებოდა უკრაინაში. ჩვენი საუბრის თემა ეს არის უკრაინული ნაციონალიზმი. საუბარი გვაქვს, საუბარს ვიწყებთ ალბათ 20-იანი წლებიდან, ხო? ხო, უფრო ზუსტად რა ვთქვა, პირველი მსოფლიო ომის დამთავრების შემდეგ, როდესაც დაინგრა სამი იმპერია. დიახ. ეს რუსეთის იმპერია, ავსტრია-უნგრეთის იმპერია, გერმანიის იმპერია, თურქეთის იმპერია. თურქეთის იმპერია, ოსმალეთის. ხო, ოსმალეთი და ამ შემთხვევაში ჩვენ გვაინტერესებს რუსეთის და ავსტრია-უნგრეთის იმპერიის, იმიტომ რომ უკრაინა იყო გაყოფილი ну, первобытно вот как два нацилат. Русетის შემდგომ ერთ ნაწილი შედიოდა რუსეთის შემდგომობაში, მეორე ავსტრია-უნგრეთის. ახლა იმის ავსტრია-უნგრეთის დაშლის შემდეგ, რა თქმა უნდა, ხმა წამოიღეს, დაიწყეს საუბარი უკრაინულმა ორგანიზაციებმა, რომლებიც დამოუკიდებელი უკრაინული სახელმწიფოს იდეის მატარებლები იყვნენ. რაც პრინციპში ლოგიკურია. პრინციპში რუსეთის დაშლის, იმპერიის დაშლის შემდეგ ჩვენთანაც ასეთი იყო თითქმის. და მაგრამ რუსეთი უკრაინაში ბევრად უფრო უარესი ვითარება იყო, იმიტომ რომ ახლა ყველა ვიცით ისტორიიდან, რომ მას შემდეგ რაც დაიშალა რუსეთის იმპერია, დაიწყო რუსეთის სამოქალაქო ომი. რუსეთის ტერიტორიაზე, ხო? დიახ. მეტნაკლებად გასაგები იყო მხარეების ვინაობა, მხარეების რაოდენობა. ერთ მხარეს იყვნენ წითლები, კომუნისტები და მეორე მხარეს იყვნენ თეთრები. დიახ. ყოფილი ცარისტი მეფის რუსეთის სამხედრო ნაწილები. დიახ. უკრაინაში წითლებიც იყვნენ, თეთრებიც იყვნენ, დენიკინის მეთაურები, რომელიც ერთიანი და ერთიანი რუსეთის მომხრე იყო. ადგილობრივი ანარქისტები იყვნენ, ნესტორ მახნოს სახელი ყველასთვის ცნობილი არის, ხო? გერმანელები მოქმედებდნენ იქ, იმიტომ რომ ბრესლიტოვის ზავის შემდეგ უკრაინა გერმანიის სფეროდ იყო გამოცხადებული და გავლენის სფეროდ. გავლენის სფეროდ.